დღეს ივანე ჯავახიშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ტურიზმის საერთაშორისო სკოლის სტუდენტურმა თვითმმართველობამ ჩაატარა სიყვარულის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება, სადაც მოწვეული იყვნენ სტუმრები, ასევე ივენთ ტურმა გაათამაშა ორი ბილეთი The Voice of David Guetta-ს ღონისძიებასთან დაკავშირებით, რომელიც ჩატარდება 26 აპრილს ივენთ ჰოლში. ჩვენ საღამოს გახსნილად ვაცხადებთ. სიყვარს ამოუხსნელი ენით შენი გრძნობები სიყვარულის სულის სიმაღლე მე დარდები შენი ღიმილი მართო მე ცრემლი მიყვარს შენი კისკისი მათროც მე შუქი მიყვარს შენი რა არის მისი ხასი. უმანკო მზერა ეს წამით და გული ახლაც დაღლილია მაშინ მეთქვათ. ის რის როცა ჩემ ქალისა ჩემი მგონისა დავხარო ეგ ასეთი სიყვარული ყველაფერმა კარგად ჩაიარა, მართალია გარკვეული პრობლემები შეგვექმნა, მაგრამ ჩვენმა ბავშვებმა, ჩვენმა ასე ვთქვათ ნიჭმა გადალახა ყველა პრობლემა და ყველანაირად კარგად ჩაიარა. მაყურებელიც კმაყოფილი წავიდა, სტუდენტები კმაყოფილები არიან და ჩვენც აქედან გამომდინარე კმაყოფილები ვართ. თვითმმართველობებს ზოგადად უმაღლეს სასწავლებლებში ძალიან დიდი როლი აკისრიათ. გამონაკლისი არც უნივერსიტეტის ტურიზმის საერთაშორისო სკოლაა. დღევანდელი შემადგენლობა ამ სკოლის თვითმმართველობის არის ძალიან რეპრეზენტანტული, ასე რომ ვთქვათ, და გეგმავს ისეთ საინტერესო ღონისძიებებს, რომლის ერთ-ერთი გამოვლინებაც იყო დღეს. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩემი პირადი შეხედულებით და ეს შეხედულება ემთხვევა ბევრის შეხედულებას, ჩვენი თვითმმართველობა არის ძალიან ქმედითი, ატარებს კარგ ღონისძიებებს და ასე ვთქვათ, ასრულებს იმ ფუნქციებს, რომელიც თვითმმართველობამ ზოგადად უნდა შეასრულოს რა.